კლინიკა ბიუთი მედიში პაციენტები ხშირად მოგმართავენ კანის ისეთი პრობლემებით, როგორიც არის აკნე, ჰიპერჰიდროზი, პიგმენტური ლაქები, როზაცია, წარმონაქმნები. პირველ რიგში ხდება კანის დიაგნოსტიკა. იგეგმება მკურნალობის სქემა, რომელიც ითვალისწინებს სამკურნალო კოსმეტიკურ პროცედურებს. მაგალითად, აკნეს შემთხვევაში, აკნეს შემდგომი პიგმენტური ლაქების, ატროფიული ნაწიბურების მოცილების მიზნით, კანის სტრუქტურის გასაუმჯობესებლად, პაციენტებს უტარდებათ კანის ატრავმული წმენდა, დერმაბრაზია, ქიმიური პილინგი, პლაზმო თერაპიასთან კომბინაციაში, რაც საუკეთესო შედეგს იძლევა. ჩვენ ასევე ვასწავლით პაციენტებს კანის მოვლას, როგორც მკურნალობის, ასევე მომდევნო პერიოდში, რაც აუცილებელია მიღწეული შედეგის შესანარჩუნებლად.